გამარჯობა ეთერშია დღის ამბები 4-ზე. მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე, თქვენ უყურებთ გადაცემას TV პირველზე და უსმენთ რადიო მაესტროს ეთერში. რუსთავი ორის დირექტორი ტელევიზიიდან წავიდა. რუსთავი ორის დირექტორის მოადგილე კი დღეს გავრცელებული ინფორმაციით მაყურებელს უნდა დაემშვიდობოს. თუ არხზე მიმდინარე პროცესი მის გეგმებს არ შეცვლის. საუბარია ნიკა გვარამიაზე და ზალუ დუმაშულზე. ერთი სავარაუდოდ აღარ აპირებს არხზე დაბრუნებას, ზალუ დუმაშულმა კი ნაციონალური მოძრაობის და პირადად მიხეილ სააკაშვილის შეთავაზებას პასუხი უნდა გასცეს. 2 საათზე ტელევიზიაში დამფუძნებელი მივიდა იგი, თათბირს მართავს დაუდასტურებული. დაუდასტურებელი ინფორმაციის სწორედ გია ყარამანაშვილი შეითავსებს დირექტორის ფუნქციებს. ტელეკომპანია რუსთავი ორის წამყვანი ნანუკა ჟორჟოლიანი Facebook პოსტით ფაქტობრივად ადასტურებს, რომ გვარამიამ ტელეკომპანიის დირექტორის პოსტი დატოვა. მადლობა შეუპოვრობისთვის, ამ 5 წლისთვის მადლობა წარმატებებს გისურვებ იქ, სადაც იქნები ხვალ. ნანუკა ჟორჟოლიანი დღეს ჩაგვერთო დღის ამბებში 2-ზე, რამდენიმე დეტალი მოგვიყვა, ასევე თქვა, რომ გამორიცხულია მისი ხილვა არხის ხელმძღვანელად. ნიკა ძალიან რთულ პოზიციაში მოვიდა ყოფნა, იმიტომ რომ ნუ როდესაც ამდენი თანამშრომელი გეკითხება, რომ ეს სამსახურში ვერ მოვდივარ, მე მონტაჟე ვერ მოდის, აი ეს არის ძალიან შიდა ისეთი სამუშაო პროცესი, იმიტომ რომ თანამშრომლები სამსახურში ფიზიკურად ვეღარ დადიან. ნიკამ ძალიან გულწრფელად სამართლიანად და ეს პირდაპირ თქვა, რომ სურათი არის ძალიან ძიმე და უპერსპექტივო, იმიტომ რომ ეს უახლოეს თვეებშიც არ გამოსწორდება. შემდეგ კურიერში დაინიშნა თათბირი, სადაც მე როგორც ვიცი, გადმოცემით, ამიტომ ეს ამაზე უკვე პასუხს ვერ ვაგებ, რაც მითხრეთ იმას იყვებით. იყო საკმაოდ ძიმე საუბარი, ნიკამ დაამშვიდათ ახსნა ის ვითარება, რომ მან თქვა არაერთხელ, რომ თუ ფინანსური პრობლემები იქნებოდა და ის ვერ მოაგვარებდა, მაშინ არაპირებდა დანგრეული ტელევიზიის დირექტორობას, ანუ თუ გაპოტრებული დადგიანთ ის დაარქვით. და მე როგორც ვიცი, იქ თქვა, რომ გადადგება სამსახურ თანამდებობიდან. ახალ დირექტორზე ხომ არ შეგიძლიათ ინფორმაციის მოწოდება? შეიძლება ეს თქვენ იყოთ ნანუკა? გამოვრიცხავდიან, ეს არის ჭორი, გამოვრიცხავ, რომ საერთოდ რამე ეს მსგავს პოზიციაზე მოიეძებოთ. მენეჯმენტში ცვლილებები რამდენიმე დღის წინ საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელობის შეცვლით დაიწყო. ამ პროცესზე წინ უძღოდა რეორგანიზაცია არხზე გაცხადებული ფინანსური პრობლემები, მანამდე კი დავები კოლექტივის ნაწილსა და დამფუძნებლებს შორის. 31 მაისს ნიკა გვარამიამ თქვა, რომ თუ რუსთავი ორში ფინანსური პრობლემები არ მოგვარდებოდა, თანამდებობას დატოვებდა. უცნობია ეს პროცესი ფინანსურ კრიზისს მოყვა თუ შეუთანხმებლობას დამფუძნებელსა და მას შორის. ნიკა გვარამია ტელეკომპანია რუსთავი ორის გენერალურ დირექტორად 2012 წლის ნოემბერში დაინიშნა. ის წარსულში პარლამენტის წევრი იყო ნაციონალური მოძრაობიდან, იყო ორი სხვადასხვა უწყების მინისტრი, ასევე ნაციონალური მოძრაობის დროს და გენერალური პროკურორის მოადგილე. ვიწყებთ საუბარს ჩვენ სტუმრებთან ერთად. ჩვენი სტუმრები არიან თამარ ჩერგოლეიშვილი, ტაბულას დირექტორი, ნინო დანელია, მედია მკვლევარი, პაატა სალია, კიბერხალვაშის ადვოკატი. მე სტუდიის სტუმრების ნებართვით გადაცემას დავიწყებ პაატა სალიასთან საუბრით. ბატონო პაატა, გამარჯობა, მადლობა რომ გვერთვებით პირდაპირ ეთერში. თქვენ წარმოადგენთ კიბერხალვას მხარეს, რომელმაც სამ ინსტანციაში მოიგო სასამართლო პროცესი საქართველოში და ეხლა სტრასბურგს აქვს შეჩერებული მისი აღსრულება. თქვენთვის რა იცვლება იმით, თუ დღეს შეიცვლება მაგალითად დირექტორი ამარხზე? აი ამ პროცესით, პროცესი რას ცვლის თქვენთვის? აბსოლუტურად არაფერს, დიანა. ეს არ ცვლის ისევე, როგორც არ ცვლიდა ტევე საქართველოსი წილების გადანაწილება, რომელიც ამდენიმე თვის წინ უნდა განხორციელებულიყო, იყო ამაზე საუბარი. გახსოვთ, ეს ნამდვილად არაფერს არ ცვლის. მაშინაც და ახლაც ჩვენი პოზიცია არის ძალიან მარტივი. ჩვენ ველოდებით სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას, რის შემდეგაც იმედი გვაქვს, რომ შესაძლებელი გახდება კიბერხალვაში სახელზე აღირიცხოს სამაუწყებლო კომპანია რუსთავი ორის წილები. ამის შემდგომ უკვე კიბერხალვაში იქნება უფლებამოსილი მიიღოს გადაწყვეტილებები კომპანიის მართვასთან დაკავშირებით, დირექტორის შეცვლასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ამ ეტაპზე ნებისმიერი მიერი მოქმედება, რომელიც ხორციელდება მენეჯმენტის შეცვლის კუთხით, თუ წილების გადანაწილების კუთხით იმ ორგანიზაციაში, სადაც არ არის დაყადაღებული წილები, ჩვენს ინტერესებზე არანაირ ზეგავლენას არ ახდენს. ბატონ პაატა, ეს მხოლოდ სამართლებრივი დავა არ იყო? მანამ მოხდება რეგისტრაცია. უკაცრავად მინდა კითხოთ, შესაძლებელია თუ არა ეხა დირექტორი მენეჯმენტში ცვლილება, ამის რეგისტრაცია, გაფორმება იურიდიულად შესაძლებელია თუ არა მოხდეს, იქნებ სამართლებრივად? თქვენ უკეთ აგვიხსნათ, ანუ დღეს რომ შეიცვალოს დირექტორი, ახალი დირექტორი გაფორმდება იურიდიულად თუ ვერა?
Tia, kaporundeba amis shezghodva ar arsebobs sajaro reshchi. Me vpikrobro na adrevia jerjerobit saubare imaze ro sheitsvala tu ara direktori, ramdenadat chemtis tsnobilia sajaro reestres monatsemebi utsvlelia. Dges isev Nika Guarami ari arxis generaluri direktori. Shesabamisat imisatvis rom sheitsvalos generaluri direktori saqiroa partnerta krebis gadaqvetileba, romelits unda aisakhos sajaro reshchi, ano unda miemartos sajaro rees kanadadgenili formit, shevide saregistratsio განაცხადი, რომელსაც დაერთვება პარტნიორთა კრების ოქმი, სადაც იქნება მითითებული, რომ გათავისუფლდა დირექტორი და მის ნაცვლად ინიშნება ახალი დირექტორი, ამ შემთხვევაში გენერალური დირექტორი. არსებობს სხვა შესაძლებლობაც, ეს არის თავად გენერალურმა დირექტორმა მიმართოს იუსტიციის სამინისტროს და განცხადება დაწეროს, რომ ის მიდის თანამდებობიდან, ამ შემთხვევაშიც საჯარო რეესტრის შემდგომ განსაზღვრას ვადას რავადაშიც უნდა დაინიშნოს ახალი დირექტორი. ეს არის პროცედურები ჩვეულებრივი, რომელიც ხორციელდება ნებისმიერ შეზღუდული პასუხისგებლობის საზოგადოებაში, სხვა ტიპის საზოგადოებაში. გასაგებია. როცა ხდება დირექტორის ცვლილება. ბატონ პატა, ერთი კითხვა მაქვს ასეთი. ეს მხოლოდ სამართლებრივი დავა არ იყო თქვენსა და რუსთავიოს შორის, ეს პიარული ომიც კი იყო, შეიძლება ასე ჩავთვალოთ. ამ შემთხვევაში თქვენთვის ნიკა გვარამია ოპონენტად, ნიკა გვარამია თი რუსთავიორი უფრო იოლი არის თუ მის გარეშე იქნება? ანუ ეს პიარ დაპირისპირება ვთქვათ ასე. Tiana, ჩვენ დავა დასრულდა საქართველოს სასამართლოებში. Ამის იქით ჩვენი მხარე უკვე აღარ არის ამ პროცესის მონაწილე. ჩვენ უბრალოდ ველოდებით იმ დავის დასრულებას, ან სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას დავის დასრულებამდე, რომ მოგვეცეს შესაძლებლობა დავა რეგისტრირო წილებით იბახალოში სახელზე. ეს დავა, რომელიც წამოწყებულია სტრასბურგის სასამართლოში, ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში, მიმდინარეობს. დაინტერესებულ პირს, ამ შემთხვევაში სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორის დამფუძნებლებსა და საქართველოს სახელმწიფოს შორის, რომელსაც წარმოადგენს იუსტიციის სამინისტროს, არის ის ფორმა, რომელიც გათვალისწინებულია ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციით. შესაბამისად, ამ დავის მონაწილე მხარე, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ წარმოადგენთ განცხადება მესამე პირად ჩართვის თაობაზე, ამის შესახებ პასუხი არ აგვაქვს სასამართლოდან. ამდენად ჩვენ ჯერჯერობით არ ვართ არც მესამე მხარე და არანაირი მხარე ამ პროცესში. რაც ინფორმაციას ვთქვით, თუ რა ეტაპზეა სტრასბურგის სასამართლოში ეს დავა. ჩვენი პოზიცია არის ის, რომ ველოდებით იმ შესაძლებლობას, როდესაც შევძლებთ დავა რეგისტრირო წილები ხალვაში სახელზე და შემდგომ ის უკვე განახორციელდება. გასაგებია. დიდი მადლობა პაატა სალიას, ის კიბარ ხალვაშის ადვოკატია. დღეს კიბარ ხალვაშმაც გააკეთა განმარტებები საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის და თქვა, რომ გვარამიას წასვლით ჩემთვის არაფერი იცვლება, საკუთრების უფლების აღდგენას ეხა სტრასბურგის სასამართლო წყვეტს. ყარამანეშვილის შესაძლო დანიშნვის შესახებ ამბობს, რომ ის მიხელ სააკაშვილის მსხვერპლი უკვე არის, ფორმას და თანამდებობას მნიშვნელობა არ აქვს, პროცესი იმის ლოგიკური გაგრძელება, რაც აქამდე ხდებოდა, მიხელ სააკაშვილთან ურთიერთობის კონფლიქტის გარეშე დასრულება შეუძლებელია. ჩვენ ახლა გადავდივართ ჩვენი უკვე სტუდიის სტუმრებთან, თამარ ჩერგოლეიშვილი, ნინო დანელია. ქალბატონ თამარ, თქვენგან დავიწყებ, თქვენ როგორ უყურებთ ეს ფინანსური კრიზისით ნაკარნახევი ცვლილება იყო თუ ნიკა გვარამია რეალურად წავა დირექტორობიდან და უშვებთ თუ არა, რომ შესაძლოა ეს გადაწყვეტილება შეიცვალოს? გამარჯობა დიანა, მივესალმები მაყურებელს, დიდი მადლობა, რომ მადლობა შესაძლებლობა. ჩემი აზრი გაგიზიაროთ, რასაც ჩვენ ახლა რუსთავიორში ვხედავთ, ეს არის სასარგებლო იდიოტიზმის კლასიკური ნიმუში. ბიძინა ივანიშვილისთვის სასარგებლო იდიოტიზმი მაქვს ხედულობაში, მოგეხსენებათ, ეს პოლიტიკური ჟარგონია, თავის დროზე ლენინმა დაამკვიდრა და იმ ადამიანებს უწოდებდა, რომლებიც მიზნაუნებლიათ მტრის საქმეს აკეთებენ, ანუ მის საქმეს აკეთებდნენ დასავლეთში, საბჭოთა კავშირის საქმეს. ზუსტად იგივეს აკეთებს ახლა მიხეილ სააკაშვილი. მიხეილ სააკაშვილმა ბიძინა ივანიშვილის საქმე გააკეთა იმით თავის დროზე, როდესაც თვითონვე დაშალა თავისი პარტია, რაც ბიძინა ივანიშვილმა ვერ მოახერხა, ის გააკეთა სააკაშვილმა, მაგრამ დამთავრდა ის ყველაფერი და შეიქმნა ახალი პარტია, რომელიც თავის გზაზე მიდის ახლა. დღეს იგივეს უკეთებს რუსთავიორს. ნიკა გვარამია საკმარისად ჭკვიანია იმისთვის, რომ მიმხვდარიყო, რომ რუსთავიორის ბიძინა ივანიშვილისგან დაცვის ერთადერთი გზა იყო ის, რომ რუსთავიორის შეენარჩუნებინა კრიტიკული აზრის ფორმად, მაგრამ სააკაშვილი იყო ამის წინააღმდეგი, იმიტომ რომ მას როგორც ჩანს რუსთავიორი მიაჩნია ძალაუფლებაში, მისთვის ძალაუფლების დაბრუნების იარაღად და ვეღარ აცნობიერებს უკვე, რომ რეალურად მისი ნაბიჯებით ის ძალაუფლებასაც კი უფრო მეტად შორდება, იმიტომ რომ დღეს რეალურად რასაც ჩვენ ვხედავთ, არის რუსთავიორის ბუნკერის ტელევიზიად გადაქცევის პროცესი, რომელიც იქნება ერთი პარტიის იარაღი და არა ოპოზიციის და კრიტიკული აზრის გამომხატველი. ჩვენ ნიკა გვარამიას წარსული წავიკითხეთ, წეღან ის ძალიან
ძალიან დაკავშირებული იყო ნაციონალურ მოძრაობასთან, მისი მთავრობის წევრი იყო, პოლიტიკური გუნდის წევრი იყო. Ანუ მან მოახერხა, რომ ეს ტელევიზია ყოფილიყო, ვთქვათ, მრავალფეროვანი მისაღები ყველასთვის. Კი, იმიტომ რომ ამაში ხედავდა ერთადერთ გამოსავალს. ჟურნალისტიკაში ადამიანები, რომლებიც იქ მუშაობენ, მას ბუნკერის ტელევიზიად გადააქცევენ. Ანუ ჟურნალისტები პროფესიით მას ბუნკერის ტელევიზიად გადააქცევენ და ნიკამ ეს არ ქნა. Რა სარედაქციო პოლიტიკას ხელმძღვანელობა განსაზღვრავს ყოველთვის, რომელი ჟურნალისტიც ვერ შეეგუება იმ სარედაქციო პოლიტიკას, ბუნებრივია წავა ეხა ჩვენ საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელობაში ის ადამიანი დავინახეთ ახლა ამ ბოლო დროს რომ მოვიდა, რომელიც მოდელირებული ქრონიკის დროს იმედში მუშაობდა და არ შეწუხებულა, ხო? არ წამოსულა იქიდან. კაპიტონ თაბარს შეგვიძლია ვივარაუდოთ. ადამიანის რეპორტაჟებით დღეს ოპოზიციის მთავარი თემებია რეპორტაჟები, რომელსაც ეს ადამიანი დროდადრო აკეთებდა პეში ნოდარმალად. ყველა შეაფუჭებული საათის დღეს ორჯერ წორ დროს აჩვენებს. მისი ყველა რეპორტაჟი იყო მთავარი თემა, რომელსაც ოპოზიცია აპელირებდა ჟურნალისტებს, ანუ ყოველ შემთხვევაში იმ თაობის ჟურნალისტებს, რომლებთანაც მე ნაკლები შეხება მქონია, კოლეგიალობა სხვადასხვანაირად გესმით, მე სხვანაირად მესმის. მაგრამ ეს არის ჩემი შეფასება, ჩემი შეფასება თუ გაინტერესებთ, მოისმინეთ, მე მგონია, რომ ნოდარ მელაძის ხელში რუსავეორს ემუქრება ბუნკერის ტელევიზიად გარდაქმნა, რომელსაც არ ექნება ნდობა. ის ნდობა, რაც აქამდე ქონდა. ანუ ის დახურავს ტელევიზიას მრავალ ის ნოდერმელაძეც ხომ ნიკა გვარამიას საკაშვილის სურვილი და საკაშვილის სურვილი რაც არის იმას გაყვება იქ დარჩენილი ხელმძღვანელობაც თუ მოხერხდა მართლა და საღი აზრი იქიდან საბოლოოდ განიდევნა მე და ნიკა გვარამიას უამრავი უთანხმობა გქონია მაგრამ იმაში ნამდვილად ვთანხმდებოდით რომ ამ ტელევიზიის გადარჩენის ერთადერთი გზა და ამაზე მე ჩვენს ეთერში ვისაუბრე დიანა მანამდე იყო ის რომ მაქსიმალურად დემონსტრირება მომხდარიყო იმისი რომ ეს არხი გამოხატავს ოპოზიციის ივანე შულის ოპოზიციის აზრს და არა რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური ლიდერის ახირებებს. კარგი, ნინოს დაგიბრუნდებით. თამარ, ნინოს მინდა ვკითხო, თქვენ როგორ უყურებთ პროცესს, რომელიც ახლა მიდის ამ ტელევიზიაში? გამარჯობა დიანა, მე მგონია რომ ეს არის პოლიტიკური პროცესი და გავიხსენებ იმ პერიოდს, როდესაც ამ ტელევიზიამ ცადა გამოსულიყო მიხეილ სააკაშვილის გავლენისგან და სწორედ ორი გადაწყვეტილება მიიღო, როდესაც ის იყო სწორედ ოპოზიციური პლატფორმა და ეს იყო ყველა იმ ოპოზიციური ძალის ტრიბუნა, ასე ვთქვათ, ფორუმი სალაპარაკო, სადაც ისინი გამოხატავდნენ ძალიან კრიტიკულ აზრს არსებული ხელისუფლების მიმართ. და მე ვფიქრობ, რომ და მაშინ მახსოვს ვამბობდი კიდევაც ამის შესახებ, ეს იყო ერთადერთი სწორი გზა, რა გზითაც ეს ტელევიზია შეიძლება და განვითარებულიყო. თუმცა მე მაინც არ მინდა რომ წინ გავუსწრო მოვლენებს, იმიტომ რომ ვრჩები ამ ტელევიზიის გულშემატკივრად და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ის ადამიანები, რომლებიც ამდენი წელია იბრძოდნენ იმისთვის, რომ საქართველოში ყოფილიყო პლურალიზმი, ყოფილიყო სიტყვის თავისუფლება, რომლებმაც ძალიან ბევრი პრობლემა გადაიტანეს საკუთარ ზურგზე, ის ადამიანები არ მისცემენ საშუალებას იმისას, რომ ეს ტელევიზია გახდეს ერთი პოლიტიკური ძალის ტრიბუნა მხოლოდ და იქიდან გაქრნენ ადამიანები, რომლებიც სხვაგვარად ხედავენ. აი მე ასეთი შთაბეჭდილება დამრჩა ნინო თამარის საუბრიდან, ამაზე კიდევ დაუბრუნდები, რომ მისთვის ნიკა გვარამია იყო ამ არხის ისეთი სახის ლაფერაშვილის საწავიდა ხომ არის? როგორ? ლაფერაშვილი სად არის დღეს? ჩვენ როგორც სააგენტოები და ნიგერტის არის ხელმძღვანელი ამ შემთხვევაში, რომელიც განასახიერებდა იმ ხელმძღვანელობას, რომელიც მის ქვეშ ხელმძღვანელობდა არს ხო დღეს ხო ესეც იცვლება. ამასაც ხო ვხედავთ. თამარ, ანუ მე იმისი თქმა მინდა რომ სულ რომ სააკაშვილის რუპორად გადაიქცეს ეს ტელევიზია, მაინც მნიშვნელოვანია ისეთი არქის შენარჩუნება, რომელიც ივანიშვილის გავლენისგან თავისუფალი იქნება. ანუ ერთი ლუნატიკის გაკონტროლებას მთელი მედიის მხრიდან ჯობია რომ ამას იყოფდნენ. ქართული დემოკრატიის ამოცანებიდან გამომდინარე, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ სააკაშვილმა ბოლომდე მიიყვანა თავისი გეგმა, რაცაც უნებრივია გვარამიას წასვლა ხელს შეუწყობს, ამ შემთხვევაში ჩვენ გვექნება ორი, ანუ არა ოპოზიციის ინტერესების გამომხატველი, არა ივანიშვილისადმი კრიტიკულად განწყობილი არხი, არამედ ერთი პოლიტიკური ლიდერის ახირებების გამომხატველი. ძალიან პერსონალურ თემებზე გადავედით. ჩემთვის არც გიორგი ლაფერაშვილი, არც ნოდარ მელაძე უცხოები არ არიან. ერთად ვიმუშავია, ჩემი მეგობრები არიან, მაგრამ ნოდარ მელაძე თამარ იყო პოლიტიკური ток-შოუების მთავარი პროდიუსერი ამ არხზე. გიორგი ლაფერაშვილი კურიერის
ხემძღვალენი, ალუ ეს ეს ხემძღვალობა იყო არის. წინას მოდი შევხედავთ და დავინახავთ დიანა, მე და შენ გვექნება ალბათ საუბრის შესაძლებლობა, აი ვნახავთ დარჩება ნოდარმელაძე, შევხედავთ მახარხს და გვექნება შესაძლებლობა რომ 3 თვის შემდეგ შევაფასოთ რა მდგომარეობაა მაგარხზე. ნახოთ, გასაგებია. ნუ გავუსწრებთ მოვლენებს, ეს ჩემი პროგნოზია უბრალოდ. კარგი, დაგიბრუნდებით მე თქვენ ნინოსთან გავაგზელებთ საუბარს ბუნკერიზაციის საფრთხეს, აი ესეთი ძალიან ძიმე საფრთხე დაინახა თამარმა ამარხის. თქვენ ასე ძიმედ მაინც არ ხედავთ მოვლენებს და რჩებით არხის გულშემატკივრად. ხო, ასე და. ხო, არხის გულშემატკივრად. თამარ დაგიბრუნდებით და ყველა ის ადამიანი რჩება. ხვალაც ვიზავ იგივეს, ხვალაც რომ აი ნოდარმელაძის რო იქნება საინფორმაციოს უფროსი და ვინც იქნება ყარამანაშვილი თუ კობანაყოფია დირექტორი ივანიშვილი თუ ამარხს დაემუქრება მე დავიცავ. იმიტომ რომ მირჩევნია ორად იყოს გაყოფილი მედია სივრცე, მსხვილი მაუწყებლობა ვიდრე ერთად და არ იყოს ერთად არანაირი ბალანსი არსებობდეს. ქართული დემოკრატიის ამოცანებიდან გამომდინარე და არა იმიტომ რომ მე მომწონს ყველაფერი რამაც არხზე ხდება, რაც ამარხზე ხდება. აქამდეც არ მომწონდა მე ყველაფერი რაც რუსთავი ორზე ხდებოდა, მაგრამ ვიცა ზუსტად იგივეს გავაგრძელებ. უბრალოდ ეგ არის რომ რას მიიღებ საკეთებს. მაგრამ იმ ადამიანებს ინდობდით და ხმამაღლა არ აკრიტიკებდით და დღეს ამ ადამიანებს არ დაინდობთ თამარ. ა შევხედავთ, ნახოთ, მე ყოველთვის შედეგიდან გამომდინარეობდა ხოლმე დასკვნა. ნინოსთან გავაგზელებ, დაგიბრუნდებით, გვაქვს ცოტა დრო. ნინო, გისმენთ. მე ესე რადიკალურად ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ ჯერ ეს არის პროცესი, თუმცა ცხადია ჩვენ შეგვიძლია წინასწარ ვთქვათ, რომ ნიკა გვარამიას გარეშე, ზალუ დუმაშვილის გარეშე, გიორგი ლაფერაშვილის გარეშე ცხადია ამარხს უფრო მეტი პრობლემა ექნება, სწორედ მიკერძოების თვალსაზრისით, თუმცა იქ არიან ჟურნალისტები, რომლებიც დარწმუნებული ვარ შეეწინააღმდეგებიან ამ პროცესს. ახლა უბრალოდ საქმე არის რამდენად შეძლებენ ისინი გავლენის მოპოვებას არხზე და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ძალიან რთული იქნება მართვის, თუმცა ცხადია საღი აზრიც და ზოგადად ყველანაირი ვთქვათ პოლიტიკური ვითარება რომელიც დღეს ქვეყანაში არის ყოველს კარნახობს იმას რომ ეს ამ არხს გადარჩენის და პოპულარობის შენარჩუნების ერთადერთი გზა სწორედ ის აქვს რაც შეიძლება მეტად მოშორდეს სააკაშვილის გავლენას პოლიტიკურ გავლენას და გახდეს რაც შეიძლება წარმომადგენლობითი პოლიტიკური ოპოზიციისთვის ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები და კიდევ ერთხელ ვამბობ სულ რომ მართლა მხოლოდ სააკაშვილის გავლენის ქვეშ იყოს ეს არხი, რასაკვირველია ამ არხს ისევ დაუჭერ მხარს მხოლოდ იმ მიზეზის გამო, რომ მაშინ მთელი აი ესეთი გავლენიანი საეთერო სივრცე დარჩება კიდე ერთი კონძულით, დემოკრატიის კონძულით ნაკლები, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრჯერ მითქვამს, განსხვავებით ონლაინ მედიისგან, რომელიც ასე თუ ისე არის დამოუკიდებელი და გავლენიანიც, სატელევიზიო სივრცეში სულ უფრო ცოტა რჩება ისეთი არხები, რომლებიც თავისუფლები არიან ბიძინა ივანიშვილის და მისი პოლიტიკური გუნდის გავლენისგან და სწორედ ამიტომ არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი სხვა პოლიტიკური ოპოზიციური გავლენის მქონე არხების ქონა. ნინო, თქვენც ეთანხმებით აზრს, რომ ეს პოლიტიკური პროცესი აისახა ამარხზე, როგორც წესი, სხვათა შორის ყველა პარტიაზე, საზოგადოებაზე ძირითადად ეს თქვათ წყალგამყოფი არის ვინ ივანიშვილისკენ არის, ვინ სააკაშვილისკენ და ამ ტელევიზიაში როგორ ფიქრობთ, წყალგამყოფი რა არის, ვინ სააკაშვილისკენ არის და ვინ ევროპული საქართველოსკენ? არა, არა, და ნაციონალური მოძრაობის ორად ვთქვათ დაშლის და გაყოფის პარალელური პროცესი მიდის ახლა ამ არა, არა მგონია, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, უბრალოდ მისაუბრე ამ ადამიანებთან, ზუსტად ვიცი, რომ აქ წალგამყოფი არის ის, რომ ისინი ფიქრობდნენ მათ უნდოდათ ძალიან დიდ უმრავლესობას, რომ სწორედ ყოფილიყო ოპოზიციური, მძლავრი ოპოზიციური პლატფორმა და ყოფილიყო სწორედ გამაერთიანებელი პლატფორმა ყველა იმ კრიტიკული ძალისთვის, რომელიც ბიძინა ივანიშვილს აკრიტიკებს, არ გულისხმობ მხოლოდ პოლიტიკურ ოპოზიციას, რასაკვირველია გულისხმობ არასამთავრობო ორგანიზაციებს, სამოქალაქო აქტივისტებს, სოციალურ მოძრაობებს, ანუ ამ არხს უნდოდა ჩამოყალიბება საბოლოოდ ოპოზიციურ ძალიან ისეთ მძლავ რეიტინგულ ტრიბუნად, რაც ამ ეტაპზე როგორც ჩანს არ გამოვიდა, მაგრამ მე არ ვამბობ, რომ თქვათ ეს შეიძლება არ გამოვიდეს, ვნახოთ როგორ სახე შეინარჩუნებს არხი, თუმცა პრინციპში ამ ეტაპზე სკეპტიკურად უფრო ვარ განწყობილი ვიდრე იმედიანი. ორი სიტყვა დავამატებ. ზუსტად რომ იმას რომ ვიზიარებ იმას, რასაც ნინო ამბობს, რომ ამარხის სურვილიც ეგ იყოს, სწორედ იმითია გამოწვეული ახლანდელი ცვლილებები, რომ ამარხის და ამარხის ხელმძღვანელობის და ამარხის საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელობის სურვილი იყო ის, რომ დარჩენილიყო ოპოზიციურ ფორუმად და არა ერთი პარტიის ფორუმად. ამიტომ მიდის ეს ცვლილებები და არა იმიტომ, რომ იქ რაღაცა ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ
რომ მიხელ სააკაშვილს ყოფილ პრეზიდენტს ვისთანაც ასოცირებულია ეს არხი, სურს რომ ის თავიდან ბოლომდე იყოს პოლიტიკური ბრძოლის იარაღი და არანაირი რაღაც ფართო აზრებია, მას აქვს ილუზია, რომ თუ გადააქცევს, ანუ რუსთავი ორის მეშვეობით, ვის მას შეუძლია ძალაუფლების დაბრუნება. აი ეს ილუზია. და ამ ილუზიით იკვებება და ამ ილუზიას ეწირება მერე ყველაფერი. თამარ, სასამართლო პროცესების პარალელურად თქვენ, როდესაც ტელევიზია არსებს, ფორმა ქონდა, ტაბულა, სულ ამბობდით, რომ ამით პლატფორმა გინდოდათ შეგენარჩუნებინათ, რომ იქ კრიზისის შემთხვევაში ვინმე მაგალითად გადმობარგებულიყო, ან არხი გადეცნათ მას. ანუ ეხლა რა ფორმატში მაგალითად იქედან წამოსული ადამიანების და თქვენი კომუნიკაცია თუ შედგება რამე ასეთ მედიათან ამბავია ჯერჯერობით. ბუნებრივია ტაბულა თავის განვითარებაზე ფიქრობს და ამ მიმართულებით მუშაობთ. პირველ რიგში დღეს ჩვენ უფრო ონლაინ სივრცე გვიჭირავს, აქ ვართ ყველაზე კარგები და აქ ვართ პირველები მეტნაკლებად იმ რესურსის გათვალისწინებით და ბუნებრივია ამაზე ვართ კონცენტრირებულები. როდესაც მაუწყებლობამდე მივალთ და მაუწყებლობის აღდგენაზე იქნება საუბარი, მე როგორ მოვიქცევით, ვის მივიღებთ და ვინ შეაფარებ ჩვენთან თავს, ბუნებრივია ამაზე მე ვიფიქრებთ. დღეს ამაზე ნამდვილად არ ყოფილა საუბარი. თამარ, თქვენ ფაქტობრივად პასუხი გაეცით, მაინც მინდა ჩაგეკითხოთ, ვინაიდან პარტია, რომელზეც გეკითხებით, არ არის თქვენგან შორს. ახლოს არის პირიქით, ძალიან. ძალიან ახლოს. გასაგებია, ანუ ამ პროცესს არა სააკაშვილ ივანიშვილის დავად და კონფლიქტად, არამედ მიიჩნევ ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე გაყოფის არანაირად არ შეიძლება რომელიც წინადადებაში გამოვხატა ეგ აზრი დიანა. არა, არა, მიიჩნევ თუ არა, არა, უბრალოდ არა, მე ამას მივიჩნევ, მე ამას მივიჩნევ, როდესაც სააკაშვილს არც ალასანია მოწონდა ეთერში რომ იჯდა ხოლმე, უბრალოდ მაშინ ივანიშვილი, მაშინ გვარამიას ჰქონდა იმის რესურსი, რომ წინამდებობა გაეწია, ეხლა ამოეწურა ეს ყველაფერი, ხო? ანუ აქ არ არის მას საუბარი, აქ არის იმაზე, რამდენად იყენებს სააკაშვილი იარაღად ძალაუფლებაში დასაბრუნებლად რუსთავი ორს. აი ამაზეა საუბარი. იქ არ არის საუბარი არც ევროპულ საქართველოზე, არც თავისუფალ დემოკრატებზე, არც რესპუბლიკელებზე და არაფერზე. საუბარი ამაზე არის თუ არა ეს სააკაშვილის ხელში იარაღი ძალაუფლებაში დასაბრუნებლად. აი ამაზე არის საუბარი და არა სხვა რამეზე. ხა იქ ევროპულ საქართველოს ნამდვილად არაფერ შუაში არ არის. იქ მიმდინარე პროცესებთან ევროპულ საქართველოს ისევე როგორც ევროპულ საქართველოს ისევე როგორც ნებისმიერ სხვა პოლიტიკურ პარტიას ბუნებრივია უნდა რომ გაშუქდეს და ამისთვის დაელაპარაკება ყველა მედიას მათ შორის თქვენც. გასაგებია. თქვენ წეღან ნინო საუბრობდა, თქვენი ხმა კარგად არისმოდა, თქვით რომ მე ვრჩებიო გულშემატკივრათო, ვინაიდან ამ ტელევიზიის გარშემო მიმდინარე პროცესი არ არის დასრულებული. მე ამ ტელევიზიის გულშემატკივარი კი არ ვარ რეალურად. მე ვარ ქართული დემოკრატიის გულშემატკივარი და ვიცი, რომ ყოველთვის ჯობია, რომ თუნდაც მახინჯი ბალანსი ქონდეს, ვიდრე ბალანსი საერთოდ არ ქონდეს. ანუ მე ქართული დემოკრატიის ამოცანებიდან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია, რომ ივანიშვილის კონტროლს მიღმა არსებობდეს ძლიერი არხი. გასაგებია, უკეთესია თუ ეს არხი იდგება ღირებულებებზე და არა რომელიმე პოლიტიკოსის ახირებაზე, მაგრამ იმას რომ მთლიანად მონოპოლიზებული იყოს და ერთხმაში ლაპარაკობდეს მთელი საინფორმაციო სივრცე, ნამდვილად ჯობია რომ გაყოფილიყოს და თუნდაც ორი ექსტრემი გვესმოდეს. გასაგებია და ნინოს მინდა ვკითხო, თქვენ როგორ მოვლენების როგორ განვითარებას ხედავთ? წამოვა არხი და აი უახლოეს მომავალში არა ზოგადად ტელევიზია როგორ იქნება, არამედ ფიქრობთ რომ გვარამია დატოვებს საბოლოოდ? თქვენ ამ არხის ერთ-ერთ მთავარ გულშემატკივარი იცით, არ ვიცი ძალიან იმ პროცესების დროს რომელზეც ჩვენ საუბრობთ. არ ვიცი, ძალიან რთული არის ჩემთვის პროგნოზის გაკეთება, იმიტომ რომ წარმოდგენა არა მაქვს რა მოხდება. შეიძლება გვარამია წამოვიდეს, შეიძლება დაბრუნდეს, არ ვიცი, ძალიან რთული არის ამაზე ლაპარაკი. უბრალოდ ერთი რამ ვიცი, თუ კი რუსთავი ორი დასუსტება, რასაკვირველია დასუსტებით ჩვენ ყველანი და დასუსტება მთელი ის პროცესი, პოლიტიკური პროცესი, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს და რასაკვირველია მედია პლურალიზმზე უფრო ისეთი ლაპარაკი გაგვირთულდება. ნინო, თქვენ ძალიან აქტიურად იყავით სასამართლო პროცესების პარალელურად ჩართული, რუსთავი ორის იქ მიდიოდით თქვენთან ამოაზრეებთან ერთად და რაღაც ტიპის ეს ვთქვათ შუალედური რგოლი ვიქნე, რაღაც ტიპის იდეები ქონდა და ინიციატივები. კი ბატონო, ხარდაჭერა ქონდა თქვენ. გასაგებია, დღეს რამე ფორმით ამ პროცესს შორიდან მაყურებლის არ არის რასაკვირველია, ამიტომ თქვი სწორედ რომ აუცილებლად ვიქნები რუსთავი ორის გულშემატკივარი, ზუსტად იმ სახით, რასახითაც ის გააგრძელებს არსებობას, თუმცა ცხადია ყოველთვის მერჩივნება რომ ის იყოს ბევრად უფრო დამოუკიდებელი პოლიტიკურად, ვიდრე თქვა ის იქნება იმ შემთხვევაში, თუ კი სააკაშვილი გააძლიერებს მის გავლენას. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, იმისთვის რომ საქართველოში ჩვენ ქონდეს მრავალხმიანი მედია,
მედია, იმისთვის რომ ჩვენ კონდეს ბიძინა ივანიშვილის გავლენისგან თავისუფალი მედია, რასაკვირველია ჩვენ ჩვენთვის აუცილებელი იქნება ყველა იმ არხის არსებობა, რომელიც თუნდაც იმაუწყებლებს ძლიერი პოლიტიკური გავლენით. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს, ყველაფრის სარკე არის ალბათ ეთერი და ეთერში დავინახავთ ყველაფერს. დიდი მადლობა თამარ ჩერკოლეიშვილს, დიდი მადლობა ნინო დანელიას. რეკლამის შემდეგ თამარ ჩუგოშვილთან ერთად დაუბრუნდებით. უკაცრავად თუ შესაძლებელია ქალბატონ თამართან მაქვს კითხვა, გამახსენდა. ქალბატონ თამარ, ჩვენი სტუმარი იქნება თამარ ჩუგოშვილი, ვენეციის კომისიის დასკვნაზე ვისაუბრებთ, რომელიც ექსკლუზიურად ტაბულამ გამოაქვეყნა, რომლის ხელმძღვანელსაც წარმოადგენ და დღეს ადმინისტრაციასა და პარლამენტ შორის დავის თემაა, საიდან აღმოჩნდა ტაბულას. პარლამენტის თავმჯდომარემ თქვა, ხომ მგონი, მე შეხვედრაზე ვიყავი და წესერად ვერ გავიგე, რომ მარტო მე და პრეზიდენტს ჰქონდა და როგორ ჩაიგდო ხელში ტაბულა. როგორ ჩაიგდო ხელში ტაბულა. მუშაობს მედია, როგორც წესი, წყაროები არის დაფარული, ბუნებრივია და კონტაქტები კარგი გვაქვს განსაკუთრებით იმ ორგანიზაციაში, საიდანაც ეს დასკვნა წამოვიდა, აქედან გამომდინარე ყველა ეჭვიანობს პრეზიდენტზე ბატონი პარლამენტის თავმჯდომარე. გასაგებია. დიდი მადლობა თამარ ჩერგოლეიშვილს, ნინო დანელიას. რეკლამის შემდეგ თამარ ჩუგოშვილთან ერთად დაუბრუნდებით. ჩვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში თამარ ჩუგოშვილი, პარლამენტის ვიცესპიკერი არის ჩვენი სტუმარი. ქალბატონ თამარ, გამარჯობა, მადლობა რომ გვერთვებით. ვენეციის კომისიის პირველადი დასკვნა ცნობილი ცნობილია, სანამ დეტალებზე ვისაუბრებდით, მანამდე მინდა კითხოთ თქვენი განცხადება, რომ ტომას მარკეტი, ვენეციის კომისიის დივანი, გიდასტურებთ, რომ ირაკლი კობახიძეს და პრეზიდენტს გადაეგზავნა მეილით პირველადი დასკვნა. ეს განცხადება რას ნიშნავს, რომ თქვენ ეჭვი გაქვთ, რომ მედიას პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან მიაწოდეს ინფორმაცია? მოგესალმებით დიანა, კიდევ ერთხელ. ანუ პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ ძალიან არ მინდოდა ამ ეს ვთქვათ დისკუსიაში შეყოლა, იმიტომ რომ ზოგადად არ მომწონს ეს ტენდენცია, რაც ჩვენსა და პრეზიდენტის ადმინისტრაციას შორის მყალიბდება და ამიტომ ძალიან ვცდილობ ხოლმე ამისგან თავისუფლება. უბრალოდ კომიტეტის ხდომაზე გაჟღერდა, რომ პრეზიდენტს არ მიუღია, პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენლის მხრიდან გაჟღერდა ინფორმაცია, რომ პრეზიდენტს საერთოდ არ მიუღია დოკუმენტი და არ იცნობენ და არც შესაძლებლობა არ ქონიათ, რომ გაცნობოდნენ. მაგრამ შესაბამისად მე მომიწია, მეთქვა, რომ მე მაქვს წერილი, ასე ვთქვათ, ბატონი თომას მარკეტისგან გამოგზავნილი, სადაც ის იწერება, რომ როცა გაეგზავნა პრეზიდენტის, როცა გაეგზავნა პარლამენტის თავმჯდომარეს, მაშინვე გაეგზავნა პრეზიდენტსაც. ასე რომ უბრალოდ ეს კომიტეტზე განვითარებული დისკუსიის გამოხმაურება იყო, ასე ვთქვათ, ჩემი განცხადება და არა რაღაცა კონკრეტული მიზნისთვის გამიზნული. გასაგებია. მე მინდა კითხოთ, რა შეიძლება აი პირველადი დასკვნის შედეგად, სად გრჩებათ გამოსასწორებელი ადგილები, სად არის კონსტიტუციის პროექტში, რისი გამოსწორების ან შეცვლის მზაობა გაგაჩნიათ? გაუნაწილებელი მანდატებით დავიწყოთ, ანუ ვის მიაქვს გაუნაწილებელი მანდატები? როგორია რეკომენდაცია და თქვენი პოზიცია როგორია? შეიცვალოს უნდა თუ არა რეკომენდაციის მიხედვით? პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ წინასწარი მოსაზრება ეს ჯერ კიდევ არ არის საბოლოო დასკვნა. წინასწარი მოსაზრება არის ძალიან პოზიტიური და სრულად ასახავს ჩვენს, ანუ ამას ველოდით, ზუსტად ამ ტიპის, ასე ვთქვათ, დოკუმენტს ველოდით და ამ ტიპის რეკომენდაციებს ველოდით. ჩვენთვის თავიდანვე ცხადი იყო, რომ მაგალითად პრეზიდენტის არჩევის წესთან დაკავშირებით, ფუნქციებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ არ იქნებოდა რაიმე განსაკუთრებული ფუნდამენტური შენიშვნები. რაც შეეხება ბონუსთან დაკავშირებით, ჩვენთვის ცხადი იყო, მე ამაზე არაერთხელ მისაუბრია, რომ ბონუსთან დაკავშირებით გარკვეული რეკომენდაცია ვენეციის კომისიას ექნებოდა. რაც შეეხება იმას, თუ რა არის ეს რეკომენდაცია და რას გვეუბნება ჩვენ ვენეციის კომისია. ვენეციის კომისია ამბობს იმას, რომ 5%-იანი ბარიერიც, ბლოკების აკრძალვაც და ბონუსიც თავისი, ასე ვთქვათ, არსით არის სრულიად მისაღები და ნორმალური. უბრალოდ საჭირო არის გარკვეული ზღვარის დაწესება ბონუსისთვის, რომ ეს ბონუსი არ იყოს მეტად დიდი და მართლაც არსებობდა ოპოზიციაში, ოპოზიციის წარმომადგენლებში ასეთი შიში, რომ შეიძლებოდა რაღაცა დიდ ციფრზე, მანდატების დიდ რაოდენობაზე ყოფილიყო საუბარი ბონუსის გათვალისწინებით და ჩვენი მიზანი ეს არ ყოფილა ნამდვილად. ჩვენ არ გვინდოდა, რომ რაღაცა ძალიან უსამართლო დიდი რაოდენობა წასულიყო პირველ ადგილზე გასულ პარტიასთან, ამიტომ ჩვენთვის სრულიად მისაღებია ეს რეკომენდაცია. მაშინ რატომ ჩაწერეთ? თუ არ გინდოდათ, აბა ვის უნდოდა? ქალბატონ თამარ,
Ara, ჩვენ არც ამ ჩანაწერით არ ვფიქრობთ და არ მიგვაჩნია, რომ არის 70 და 50 და ესეთ რაოდენობა სასახელებდნენ ხოლმე საკონსტიტუციო განხილვების დროს და ჩვენ არც დღეს არ მიგვაჩნია. ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენი გათვლებით ეს იყო 3-დან 8%-მდე მაქსიმუმ. მაგრამ ვინაიდან, ასე ვთქვათ, ვენეციის კომისიამაც ჩათვალა, რომ ეს ჩვენი გათვლები გადაზღვეული უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ხოლმე ჩვენი გათვლები რო არიყოს, სიამოვნებით გადავაზღვოთ და ამ წერს დავაწესებთ. ეს თქვენთვის რაც დასხვებისთვისაც იყო ცნობილი, იმიტომ რომ ამაზე ჩვენ საუბრობთ, რომ ამ მიმართულებით იქნებოდა შესაძლებელია, რომ ბარიერები გადაწყვეტილებას ვაპირებთ. გაბატონ თამარ, ვენეციის კომისიის რეკომენდაციების პარალელურად შიგნით იმაზეც კი მიდის ჯელობა, საერთოდ მაჟორიტარული სისტემა გასაუქმებელია თუ არა. ანუ თქვენ გაქვთ ახლა მზაობა ილაპარაკოთ უმრავლესობის სახელით, რომ მაგალითად ამ რეკომენდაციებს გაითვალისწინებთ, რომ მაჟორიტარული სისტემა არ დაბრუნდება, რომ შესაძლოა ბარიერმა დაიციოს 3%-მდე მაგალითად. ეს კარგი კითხვა, ნამდვილად და ეს პირდაპირ გეტყვით საკმაოდ გულახდილად, რომ ახლა ამ ეტაპზე ჩვენთვის მთავარი კონსულტაციების პროცესი არის არა გარეთ, არამედ შიგნით. Да, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ვენეციის კომისიის წინასწარ მომოსაზრებამ დაამტკიცა და დაადასტურა, რომ დოკუმენტი არის გამართული კარგი და მცირედი შესწორებების პირობებში იქნება სრულყოფილი და ამიტომ ჩვენ, ასე ვთქვათ, გარე ფლანგზე აღარ გვაქვს არავისთვის არაფერი სამტკიცებელი. ახლა არის ძალიან რთული კონსულტაციები შიგნით, უკვე გუნდის შიგნით, იმიტომ რომ არიან ადამიანები, რომლისთვისაც მაჟორიტარული სისტემის გაუქმება არის პრინციპულად მიუღებელი და თქვენ იცით, რომ საკონსტიტუციო ცვლილებებს ჭირდება ძალიან მაღალი ქორუმი, მაღალი, ასე ვთქვათ, რაოდენობა დეპუტატებისა, რომელიც მხარს უჭერს, ასე რომ თითოეული დეპუტატის აზრი არის მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი. ეს კონსულტაციები შეიძლება ვერ გაიმარჯვოს იმ აზრმა, რომელსაც ან იმ გუნდმა, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ და ირაკლი კობახიძე, როგორც ხვდები? მე ძალიან დიდი იმედი მაქვს და შემიძლია გითხრათ, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ შევძლებთ, ასე თუ ისე ჩვენ შევძლებთ პროპორციულ სისტემაზე გადასვლას. ეს არის სწორი და კარგი ქვეყნისთვის. რა ქვია ამ წინააღმდეგობას გუნდში, ქალბატონ თამარ, ძველების დაახლების დაპირისპირება თუ მაჟორიტარული სისტემის მომხრეების და მოწინააღმდეგეების დაპირისპირება? ასე არ დავაჯგუფებდი, ნამდვილად განსაკუთრებით ძველება და ახლება საერთოდ არასწორი მგონია დაყოფა. არიან პროპორციულშიც კი, პროპორციულ სიაშიც პირები, რომლებიც მაჟორიტარულ სისტემას ეთანხმებიან და არიან მაჟორიტარები, რომლებიც ეთანხმებიან პროპორციულზე გადასვლას. მამუკა მდინარაძე მაგალითად არის მაჟორიტარი, მაგრამ ის ფიქრობს, რომ პროპორციულ სისტემაზე გადასვლა არის სწორი და კარგი რამ. ასე რომ ასე არის ყოფა, არის ასე ვთქვათ ჯგუფი ადამიანებისა, მიუხედავად იმისა, ასე ვთქვათ, რა მაჟორიტარულით არის თუ პროპორციულით არჩეული და წინა პარლამენტში იყო თუ არ იყო, ამის მიუხედავად არსებობს გარკვეული ჯგუფი ადამიანებისა, რომელსაც თავისი ძალიან ჩამოყალიბებული აზრი აქვს იმის თაობაზე, რომ მაჟორიტარული არჩევნები ქვეყანაში უნდა არსებობდეს და უნდა იყოს. ანუ იმის გათვალისწინებით, რომ მოსახლეობის, ასე ვთქვათ, გარკვეულ ნაწილს და არც თუ ისე პატარა ნაწილს ეს გამოჩნდა საკონსტიტუციო განხილვის პროცესიდან იგივე პოზიცია აქვს, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ლეგიტიმური აზრი არის ეს. თუმცა, ნუ გგონია, რომ ამ ყოლაფრის მიუხედავად, ამ ყოლაფრის გათვალისწინებით, მაგრამ ამ ყოლაფრის მიუხედავად, ჩვენი ქვეყნისთვის და პოლიტიკური სისტემის განვითარებისთვის პროპორციულ სისტემაზე გადასვლა არის მნიშვნელოვანი და საჭირო და აუცილებელი. მე ამის ძალიან ღმერთმჯერა და იმედი მაქვს, რომ ჩვენ კოლეგებს შეძლებთ ამის დარწმუნება. კარგი. კიდევ ერთი ჩანაწერის შესახებ კითხავთ. ვენეციის კომისიის შეფასებით მისასალმებელია, რომ პრეზიდენტის არაპირდაპირი წესით არჩევაზე გადასვლა ამოქმედება 2023 წლიდან და არა 2018 წელს, რომ საჭირო პარლამენტში პლურალიზმის მეტად გარანტიები და შეკავებისა და წონასწორობის პრინციპები, რადგან ექსკლუზიურად უმრავლესობის მიერ წარდგენილი კანდიდატები არ ირჩეოდნენ. აი ამაზე რა სიტყვით, ესეც კი სადაო გახდა, იმიტომ რომ უმრავლესობის წევრები, პარლამენტის თავმჯდომარე მამუკა მდინარაძე ამბობენ, რომ კომპრომისმა აზრი დაკარგა და იქნებ 2018 წელსაც ხმოსნებმა აირჩიონ გიორგი მარგველაშვილი, რომელიც სხვათაშორის დღეს ტევე პირველი სტუმარი იქნება რეაქციაში საღამოს 8 საათზე. Mm-hmm. Yeah.
კი, ეს ძალიან ნათლად არის დასკვნაში მითითებული და მეც მგონია, რომ პირდაპირ კავშირშია ერთმანეთთან პარლამენტის, ასე ვთქვათ, ლეგიტიმაცია, ის თუ რა პარლამენტის მანდატი, ასე ვიტყოდი, ის მანდატი თუ რა მანდატით არის არჩეული პარლამენტი, დღეს მოქმედი პარლამენტი და ის ახალი წესი და იმ ახალ წესზე გადასვლა, რომელზეც ჩვენ გეკმოთ გადასვლას. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მაქსიმალური ყურადღებით უნდა მოვიკიდოთ ამ რეკომენდაციას და ასეც ვაპირებდით და ასეც ვაპირებთ, ეს არის ჩვენი მხრიდან გაჟღერებული. რა თქმა უნდა, პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან და ზოგადად პრეზიდენტთან კომუნიკაცია მთელ ამ პროცესში ძალიან სამწუხარო ფორმები მიიღო. ეს თავიდანვე საზოგადოების თვალწინ მიდიოდა და სამწუხაროდ საკონსტიტუციო კომისია ჯერ ჩანასახშიც არისო, როდესაც გარკვეული, ასე ვთქვათ, დაპირისპირება და ბოიკოტი წამოვიდა ამ პროცესის მიმართ. და ძალიან სამწუხარო იყო. აღმოჩნდა ყველა მიმართულებით ჩვენ მართალი ვიყავით, როგორც არჩევის წესთან, ასევე ფუნქციებთან, ასევე უშიშროების საბჭოსთან, ასევე მის მთავარ სარდლის როლთან და ასე შემდეგ, ყველა საკითხზე, რომელზეც საუბარი იყო, აღმოჩნდა, რომ ვიყავით მართლები. ამას ადასტურებს წინასწარი მოსაზრება ვენეციის კომისიის, რომელიც ჩვენ გვაქვს, მაგრამ მაინც სამწუხაროდ აი ესეთი დაპირისპირების რეჟიმში წავიდა ეს პროცესი და სამწუხარო ფორმები მიიღო. მიუხედავად ამისა, მე მგონია, რომ ის პირობა, რომელიც 23 წელში გადატანას, ასე ვთქვათ, არაპირდაპირი არჩევნების შეეხება, არის ეს პირობა არის დასაცველი. დიდი მადლობა, შესაძლოა ამაზეც მოგიწიოთ გუნდის შიგნით დარწმუნება თანაგუნდელების, იმიტომ რომ კი, იქნება ნამდვილად, ნამდვილად იქნება ერთ-ერთი საკითხი, რომელსაც მოგვიწევს მსჯელობა. გასაგებია. დიდი მადლობა თამარ ჩუგოშვილს, რომელიც ჩვენი გადაცემის ბოლოს სტუმარი იყო. მადლობა მას. მე ვეტყვი მაყურებელს, რომ ჩვენი სამუშაო კვირა დასრულდა. ერთმანეთს შევხვდებით ორ შაბათს 2 საათზე, დღეს საღამოს 8 საათზე კი ინგა გრიგოლიას რეაქცია, რომლის სტუმარი საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი იქნება. ნახვამდის.